Ტეტია ძლიერი ქართული სახელმწიფო. ძლიერ ქართულ სახელმწიფოს სჭირდება ძლიერი ფუნდამენტი, თვითმმართველობა. ჩვენ გადავდგით სერიოზული ნაბიჯები, ჩვენი სერიოზული ძალისხმევით. ბოლო წლების განმავლობაში გადაიდგა ნაბიჯები, მაგრამ ეს იყო სანახევრო ნაბიჯები. ჩვენ პირდებით საქართველოს მოსახლეობას, რომ ისინი გახდებიან საკუთარი სოფლების, ქალაქების, დაბების, რეგიონების ბატონ პატრონნი. მათ აღარ ექნებათ სამათხოვრო ცენტრალური ბიუჯეტიდან თანხების მისაღებად ელემენტარული საკითხების მოსაგვარებლად. ჩვენ გვაქვს საბიუჯეტო სისტემა, რომელმაც უნდა დატოვოს მეტი თანხები ადგილზე. ჩვენ გვაქვს საკანონმდებლო ინიციატივათა პაკეტი, რომელმაც ბოლომდე უნდა მიიყვანოს ეს რეფორმა. სხვა შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო ფეხზე ვერ დადგება და ის ვერ გაიმართება. ჩვენი პრიორიტეტია ისევ ჩვენ ვუტრიალებთ ქართულ სახელმწიფოს. ჩვენი ამოცანაა სახელმწიფოს გაძლიერება. ჩვენი ამოცანაა შევქმნათ ისეთი სახელმწიფო, რომელიც ჩვენ სამშობლოს უპატრონებს. ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენ გვქონდეს ეფექტური სახელმწიფო ორგანოთა სისტემა. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან გაბერილი საჯარო სამსახური. ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობით კოალიციაში მოსვლისას ძალიან ცუდი სისტემა, საშინელი სისტემა, პრემიების სისტემა, პარლამენტში აღარ არსებული პარლამენტის წევრების ფულს ანაწილებდნენ პრემიებად. მოვედით პარლამენტში, გავაუქმეთ ეს პრემიების სისტემა. სადაც მივიდნენ ჩვენი მინისტრები სამინისტროებში, იმ დღიდან იკაპიკე აღარ აუღიათ პრემიები იმ მინისტრებს და თანამშრომლებს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მოდელი. ჩვენ აღჭირდება 17 და 18 სამინისტრო. ჩვენ საკმარისია 12 სამინისტრო. და ოღონდ რაოდენობაში არ არის მხოლოდ საქმე, აქ ფუნქციებშია საქმე. ჩვენ უნდა მივცეთ მეტი საშუალება ჩვენს ნიჭიერ ახალგაზრდებს, ჩვენს ადამიანებს, ვინც დასაქმებულია საჯარო სექტორში. რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა დავტოვოთ ისინი ქუჩაში, მაგრამ მათ უნდა შეუქმნათ პირობები კერძო ბიზნესში საქმისაკეთებლად. სახელმწიფო ვერ იარსებებს, თუ იქნება ის ვითარება, რაც ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში შეიქმნა. ჩვენ ვიცით, რომ ოქტომბრის შემდეგ ბევრგან ხელფასები აღარ გაიცემა. იმიტომ რომ ადამიანებმა გადაწყვიტეს მთელი საბიუჯეტო სახსრების განკარგვა ამ მიმართულებით. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრ ადგილებზე ნათესავების და ბიზნესშვილ მამიდაშვილების დასაქმების გამო საქმე ვერ კეთდება, ბიუჯეტი იხარჯება. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მწყობრის სისტემა საჯარო სამსახურის რეფორმის. კანონი მივიღეთ, მაგრამ მასში ძალიან ბევრი ცვლილება შესატანი ისევ. ჩვენ ვიმუშაობთ სახელმწიფოს გამართვაზე. და ბოლოს, ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ არ გვეშინია გლობალიზაციის. იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა საკუთარი თავის. ჩვენ გვჯერა ქართველების, ჩვენ გვჯერა ქართველობის, ჩვენ გვჯერა ქართული კულტურის, ჩვენ გვჯერა ქართული გენის სიძლიერის. და ყოველგვარი შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ინტეგრაცია ევროპული თუ მეზობელ სახელმწიფოებთან მეტი კონტაქტები ჩვენ საფრთხეს გვიქმნის, ეს არის არასწორი. გლობალიზაცია თქვენთვის არ ნიშნავს ქართველობის დაკარგვას. ეს ნიშნავს ქართველობის გაძლიერებას. იმიტომ რომ ჩვენს წინაპრებს, ჩემი პაპის პაპას და ბებიის ბებიას და წირე უფრო წინაპრებს, ასე რომ ეფიქრათ, რომ ჩვენი კონტაქტი ბიზანტიასთან, ჩვენი კონტაქტი სხვა ქრისტიანულ კულტურებთან, ჩვენი ურთიერთობა თუნდაც პეტერბურგთან, აი მე-19 საუკუნეში, ეს იქნებოდა პრობლემა, მაშინ საქართველოს სახელმწიფო აღარ იარსებებდა. ამიტომ ჩვენ ვართ ღია, ჩვენ ვართ მზად იმისთვის, რომ ქართულმა სახელმწიფომ დაიმკვიდროს სათანადო ადგილი სახელმწიფოთა სისტემაში. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში შევძლებთ ჩვენ იმ პრობლემების მოგვარებას, რაზეც წაგამსაუბრობდით. სოციალური თემები, დასაქმება, საიდან უნდა მოგვარდეს ეს ამბები? აღარ დაბრუნდება საბჭოთა კავშირი, როდესაც ციმბირიდან ჩამოტანილი რესურსით ხდებოდა აქ რაღაცა კორუფციული სისტემით სხვადასხვა საკითხების მოგვარება. ეს აღარ დაბრუნდება. ჩვენ ჩვენი შრომით უნდა შევქმნათ დოვლათი, ჩვენ გვაქვს ამისო საშუალებები, მაგრამ ამისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მყარად საკუთარ ფეხზე. ჩვენ გვჯერა ქართველობის, ჩვენ გვჯერა ქართველების, ისინი საუკუნების განმავლობაში ვერავინ დაამარცხა და ვერც ახლა დაამარცხებს. დიდი მადლობა. ბატონ დავით, მე უნდა გითხრათ, რომ სწორედ ის, რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ, გლობალიზაცია და ის, რითი დაიწყეთ საუბარი ამერიკული ბაზის საქართველოში განთავსების აუცილებლობა, მე პირადად და დარწმუნებული ვარ რუსთავი ორის ხელმძღვანელებსაც და ჩვენი გადაცემის ავტორებს კიდევ ერთხელ არწმუნებს, რომ ჩვენ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, როდესაც სწორედ რესპუბლიკურ პარტიას დავუთმეთ ჩვენს გადაცემაში B6 ექსკლუზიური ადგილი ყველა დებატში არჩევნებამდე. რესპუბლიკური პარტია, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ არ შედის საუკეთესო ხუთეულში, მაინც იქნება ყოველთვის არჩევანში წარმოდგენილი ყველა დებატში. ესე იგი, აი სწორედ იმის გამო, რაზეც ისაუბრა დღეს ბატონმა დავითმა. ეს კარგია, რომ ამჯერად მიიღეთ სწორი გადაწყვეტილება. მე-6-ე პარტია, მე-6-ე ჩართეთ, ამჯერად სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ. თავარია, თავარია.